საი კარავინარ ცხოვრობდა და ის მაგას ჯაკეტებს მაგასებს მისი ოჯახი და ასე შემდეგ შეამოწმეთ ვიდარია მიქეში პირველი დაუდია ფილი აი ასე გამოდიან რარი ლეო გახსნას და შემოუშვა ეს არ დაფიქრდი იქი ჩაუთე 12 ოჯახს ყალითა გაზი თუკი ჩვენ არ აგვაქვს არაფერი გაყინულებიან ეს ბავშვები არ ვიცი რატო არ გითხარ კანონიერათავა შემოსული მე არა არავით არის დარგო ოფიციალური საბუთები თავარ შემოსული და არ გითხარ გაიყინენ ბავშვები მათი ვარს არ გოდლებს ჩაკეტილი აქვს ოთახში ნახე ოთახში გადაიყენ გაზი ყველაფერი გვეკუთვნით არ გოდლებს იმ ოჯახს თორმეტ ოჯახს მისცენ და ჩვენ ესე დღეში ვარ ბავშვი ამათან ყავთიცხია მედიცინი ყველა დიასეთები არის პირველი ჯგუფის ინვალიდების პატრონები და ასე შემდეგ მერია არ მოგვახვედა სიაში მხოლოდ ამყოფილის გამო რომ ჩვენ შემოდით დროზე ადრე დანარჩენ კრიტერიუმით ყველაფერს ვაკმაყოფილებთ არ გვაქვს გაზი არ გვაქვს შუქი მოვითხოთ ამას მერისაგან და რა თქმა უნდა კიდე თანაც დაკანონებით ნუ დაკანონებას როგორ თავშესაფარს რომ გითხრან ოფიციალურად არა გქონდეს იმის შლაშრობა რომ ხვალე ხვალზე გარეთ გამომაწმენ და საწავდეთ ჩემი შვილით მარჩენა დაკარგული ვართ ან ნუ ასეთ პასუხს გვეუბნებიან რომ თქვენ სიაში ვერ მოხდით იმ კომისიაში შევიდა საკრებულოდან და ნუ არ ვიცი ერთმანეთს აბრალებენ არ ჩუქი მაგ მაცივრების გადიხმალი არ ვადი აი ამოშ ესე ექცევიან არ ციტბო დამწვარ ბავშ ორმაგი ციტბო უნდა მეუბნები ელემენტა ჩუქი მინდა სხვა არაფერი